საღამომშვიდობის ეთერშია კურიერი პიესი. ავთოგვასალია სანდრო კაჭახიძე გიყვებით მნიშვნელოვანს. საღამომშვიდობისა საქართველოს და მსოფლიო კურიერი პიესის ობიექტივშია. რამდენიმე წუთში პირდაპირ ჩართვა ნეაპოლიდან ერთი ნაბიჯი იტალიის ჩემპიონატამდე. ნაპოლი 33 წლის შემდეგ სერიას გამარჯვებამდე ყველაზე ახლოსა. ამ წუთებში ქალაქის ქუჩებში უამრავი გულშემატკივარია გამოსული, მათ ემოციებს კურიერი პიესის პირდაპირ ეთერში ნახავთ. გიორგი ქორქია მუშაობს ფეხბურთის ქალაქში. დაახვიჩა კვარაცხელიას მატჩს მთელი საქართველოს გულშემატკივრობდა, თამაშ დედაქალაქში გამართულ აქციაზეც უყურებდნენ, შემდეგ კი იყო პოლიტიკური განცხადებები. რა ხდებოდა რესპუბლიკის მოედანზე, მოგიყვებით რამდენიმე წამში. დღეს ჩვენ ასევე ვისაუბრებთ საქართველოს თავდაცვის ძალებზეც, რომელიც უკვე 32 წლისაა. როგორ აღინიშნა იუბილე, დაელოდეთ საინტერესო რეპორტაჟს ვაზიანიდან. და ომის მე-15 თვე უკრაინაში, მთელი მსოფლიო უკრაინულ კონტრშეტევას ელოდება. რა ხდება ფრონტის ხაზზე? ვრცლად ვისაუბრებთ დღევანდელ გადაცემაში. საშიში სათამაშოები, საბავშვო ტანსაცმელი და თავის მოვლის საშუალებები. რას უნდა დააკვირდეთ ჰიგიენური პროდუქციის შეძენისას და რა წერია ევროკავშირის საგანგაშო კვლევის შედეგებში? გადაცემის ბოლოს კი წარმატებულ ქართველ ახალგაზრდებს გაგაცნობთ, მათ შორის მოჭადრაკე ლუკა კილაძეს, რომელმაც 21 წლის შემდეგ პირველად ახალგაზრდულ მსოფლიო ჩემპიონატზე გაიმარჯვა. გადაცემას კი ვიწყებთ პირდაპირი ჩართვით ნეაპოლიდან. დაახლოებით 2 საათის წინ დასრულდა ნაპოლის შეხვედრა სალერნიტანასთან. მატჩი ფრედ 1-1 დამთავრდა. 32 ტურის შემდეგ ნაპოლიმ 79 ქულა დააგროვა კონკურენტ ლაციოსთან, უპირატესობა გაზარდა, მაგრამ იტალიის ჩემპიონობა ოფიციალურად ჯერ ვერ გაიფორმა. თუმცა ისტორიულ გამარჯვებამდე სულ რაღაც ერთი ნაბიჯია დარჩენილი. გიორგი ქორქია და ლევან ლომაძე იმყოფებიან ნეაპოლში. სწორედ მათგან გავიგებთ რა ხდება ახლა ქალაქის ქუჩებში. გიორგი გვერდება პირდაპირ ეთერში. გიორგი, მოგუყვები, როგორია ემოციები? მოგესალმებით აღმოშვიდობისა, მოგესალმებით ნეაპოლიდან. დღეს აქ ყველა ელოდა, რომ ნაპოლი გახდებოდა სკუდეტოს გამარჯვები ნაადრევად, მაგრამ თამაში დამთავრდა ფრე. ეს ყველაფერი მაინც. We are from Georgia, from homeland of Kvaratskhelia. Kvaratskhelia, number one, Kvaratskhelia. Kvaratskhelia is the number one in Napoli. I said it's outside of Kalkhiak. Ara, Kvishoba. თქვენ ხედავთ ხო, რომ ამ ხალხს არც უბრალოდ ფეხბურთი უყვარს და ისე არის, სტუდენტო მაინც განაღდებული აქვს, ასე რომ შემოწმებები ამატულოს. ოპა! ფორცა ნაპოლი! საოცარი ხალხი ცხოვრობს აქ, საოცარი. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ისინი დარწმუნებული არიან იმაში, რომ სკუდეტო მათია. უბრალოდ რამდენიმე თამაში დაიწყო. ფორცა ნაპოლი. ეგეთი ამბები აქვს, თუმცა მთელი დღის განმავლობაში. დღეს უამრავი ხალხი დადიოდა ნეაპოლის ქუჩებში. ძალიან იშვიათად ხდება ესეთი რამე, რომ ინტერს გულშემატკივრობდეს ნეაპოლელი, მაგრამ შუა დღეზე ასეც მოხდა. ინტერმა გაამართლა სამწუხაროდ ნაპოლი მითამაშა ფრე, მაგრამ ყველაფერი წინა, მოდით უბრალოდ გადავაულოთ თვალი იმას, თუ რა ხდება დღეს ნეაპოლში. ამას ველოდით კიდევაც, რომ ქართველებს ნახავდით. როგორი კმაყოფილი ხართ დღევანდელი თამაში? საკმაოდ კარგი.
მართალია ჩემპიონობა გადაიდო რამდენიმე დღით. სულ ცოტა ხნით კი, მაგრამ უეჭველი ეს კაცი იზეიმავს ჩემპიონობას. ეს კაცი ყველას უყვარს ეს ნეაპოლში, აბსოლუტურად ყველას. იმიტომ ეს არის ხუჩა კვარაცხელია. სოფლიო დონის ფეხბურთელი და აკაურობის ვარსკვლავი. კიდევ ერთხელ გადავალო თვალი ნეაპოლს. გიორგი ქორქია, ლევან ლომაძე რჩებიან ნეაპოლში, სადაც ნამდვილი ზეიმია, როგორც კადრებში ნახეთ. 10000-ობით ადამიანი ქალაქის ქუჩებში ახლა გამოსული და ისტორიულ გამარჯვებამდე დარჩენილ ერთ ნაბიჯს ელოდებიან. მათ შორის არიან ქართველებიც, როგორც ჩვენ ნახეთ და მოვისმინეთ, როგორი ემოციებია მათ ამ გამარჯვებასთან დაკავშირებით. მოლოდინები, რა თქმა უნდა, ნამდვილად დიდია და ემოციების შეკავებაც ამ შემთხვევაში არის ძალიან რთული. ხუჩა კვარაცხელიას ნაპოლი იტალიის სერია A-ში სალერნიტანას დაუპირისპირდა და ეს შეხვედრა, როგორც ყველამ ერთად ნახეთ, დასრულდა 1-1. 32 ტურის შემდეგ ნაპოლიმ 79 ქულა დააგროვა კონკურენტ ლაციოსთან, უპირატესობა გაზარდა და იტალიის ჩემპიონატამდე ერთი გამარჯვება აშორებს. ნეაპოლელები მომდევნო მატჩს 4 მაისს სტუმრად უდინეზესთან გამართან. ეს იქნება ნეაპოლისთვის, როგორც უკვე აღნიშნეთ, 33 წლის შემდეგ პირველი გამარჯვება სერია A-ში. იტალიურმა კლუბმა ნაპოლიმ იტალიის ჩემპიონატის მოგება 1990 წელს მოახერხა. აზური უკვე ძალიან ახლოს არის ამდენწლიანი პაუზის შემდეგ, რომ ისტორიაში მესამედ გახდეს ჩემპიონი. კადრებში კი, რომელსაც ახლა თქვენ ხედავთ, რომელიც რუსთავიორის კამერამ გადაიღო, ნეაპოლში ყველაფერი მზად არის ზეიმისთვის და ეს განწყობაც ალბათ გადამდებია ძალიან.